აქცია სახელწოდებით სირცხვილია ტრადიციულად 8 საათსა და 20 წუთზე საკანონმდებლო ორგანოს წინ დღესაც განახლდება. პროტესტის 55-ე დღეს კი ამავე სახელწოდების გადაცემის სტუმრები საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ყოფილი გენერალური დირექტორი, საკრებულოს მოქმედი წევრი ნიკოლოზ ვაჩეიშვილი და პოლიტიკოსი ალეკო ელისაშვილი იყვნენ. მათ მიმდინარე პოლიტიკური პროცესების შეაფასეს. აქციის ორგანიზატორები 20 სექტემბერს მასშტაბურ აქციას აანონსებენ. Sanam chani bolu motkhonar dagmogtuldeba chuan pekhs ar mouchret rogorc 20 septembers gekmalt im khelamashtavobis aktsias romelis kartuli osnobis khelisulas arasodes ar unakhaws da kidev ertkhol shevatsdabit rom khelisuleba mshvidobianat shevavitrot da mshvidobianat miwatsqinot mat sakartvelos mokhalakeebis sakartvelos ganriskhebuli mokhalakeebis khma